მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკა კვერენჩკილაძე ესთან ერთად. ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსორდა. ცემის ფაქტი ნაციონალის ბინის წინ მოხდა ფიზიკური დაპირისპირება მართველი პარტიის აქტივისტსა და ქართული ოცნების მხარდამჭერ შორის აკაკი ბობოხიძის მიზეზით მოხდა, რომელიც მოსახლეობას კულტურის სახლში ხვდებოდა. ბობოხიძის შეხვედრაზე კინწურაშვილი არ შეუშვეს. მოგვიანებით კი ის ერთ-ერთმა ნაციონალმა სცემა. ცემიდან რამდენიმე საათში თავის ტკივილის გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნება. ფაქტზე ხონის რაიონულ სამმართველოში გამოძიება მიმდინარეობს. ესო რატო არ შემიშვიმეთ კი მე უთხარს. როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნა გაკო, ესე ჩემიც იქ. და ამ დროს აიღო და დამარტყა შუქში. იმ წუთში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწყო ცემა. აგე ეს კორაციები. ჩამოჯებო. უკან კეფაში მუშტები მიწყანდა. ასენჯუსას აღმოჩნდა, რომ აქვს ჩაქცევები, სიჩაქცევა მარცხენა ზემო კიდურზე, წინამხრის არეში. ჩვენს მე ყველა აღონიზება იქნა მიღებული გამოძახებული განევროპათოლოგი, როგორც ხდება ამ ტიპის დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა. კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია ოზურგეთში დღეს 19 საათზე გაიმართება. აქცია ალექსანდრე წურწუმიას სახელობის სახელმწიფო თეატრის წინ ჩატარდება. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა ღონისძიების ჩატარების ნებართვა 14 ივნის გასცა. ქართული ოცნების წარმომადგენლებმა დღევანდელი აქციისთვის მზადება გუშინ დილიდან დაიწყეს. რა ხდება ოზურგეთში, უახლესი ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა გვერთვება. ნოდარ, მოგესალმები. ნოდარ, კი, ჩვენ ახლა ზუსტად იმ მოედანზე ვიმყოფებით, სადაც რამდენიმე საათში ქართული ოცნების აქცია უნდა დაიწყოს. აქ, როგორც თქვენ კაცში ხედავთ, მიმდინარეობს სცენის მონტაჟი, ასევე დამონტაჟებულია მთელს მოედანზე ხმის გამაძლიერებლები და ასევე დიდი ეკრანი, სადაც აქ შეკრებილ ადამიანებს სცენაზე მომხდარი მოვლენებისთვის თვალისდევნების შესაძლებლობა იქნება. რაც შეეხება დღევანდელ სცენას, თუ როგორ განვითარდება მოვლენები თავად სცენაზე, ვინ გამოვა სიტყვით, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ერთადერთი რაც იციან და რაც წინა აქციების პრაქტიკიდან შეიძლება ვივარაუდოთ, უდოდ ბიძინა ივანიშვილი დღეს გურულებს აუცილებლად მიმართავს და სავარაუდოდ ჯერ არ არის ცნობილი, თუმცა სავარაუდოდ დაასახელებს იმ კანდიდატებსაც, ვინც ქართული ოცნების სიით საპარლამენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. ვინაიდან თავად გამზირის ნახევარზე თითქმის ყრია სამშენებლო ნაგავი, რომელიც როგორც ადგილობრივები ამბობენ, დაახლოებით რამდენიმე დღის წინ მოიტანეს, ამიტომ სავარაუდოდ აქციის მონაწილეები გარდა ამ გამზირისა დაიკავებენ მიმდებარე რამდენიმე მთავარ გამზირს. ეს არის ჭავჭავაძის გამზირი, ასევე აღმაშენებლის და ფარნავაზის გამზირები და სწორედ ამ გამზირებზეც დამონტაჟებულია ხმის გამაძლიერებლები. აქ მონტაჟის სცენისა და ხმის გამაძლიერებლების მონტაჟის პარალელურად მიმდინარეობს ასევე სამუშაოების, სარეკონსტრუქციო სამუშაოების, რომელიც დაახლოებით 3 თვის წინ დაიწყო, თუმცა აქედან 2 თვის განმავლობაში შეჩერებული იყო და მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ დაანონსა აქცია გურიაში, სწორედ ანუ სულ რამდენიმე დღის წინ დაიწყეს და განაახლეს ეს სამშენებლო სამუშაოები. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ჩავხვდეთ ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, ბატონ გელა ხვედელიძე. მოგესალმებით, ბატონო გელა. პირველი კითხვა რაც მექნება, რატომ უნდა მოვიდეს დღეს რიგითი გურული აქციაზე? რა мотиваცია უნდა კონდეს მას აქციაზე მოსვლისთვის? ან თქვენ რა სპირდებით მას? ჩვენ პირდებით ცვლილებებს, ჩვენ პირდებით ქართული ოცნების ასრულებას, ჩვენ პირდებით ყველა იმ სასიკეთო გარდაქმნებს, რაც აუცილებელია საქართველოს და ქართული მოსახლეობისათვის. და აქედან გამომდინარე ამ დღეების თითქმის ერთი კვირაა მიმდინარეობს შეხვედრები სხვადასხვა რაიონებში, მთლიანად გურიაში, ეს ლანჩხუთის რაიონში, ჩოხატაურის რაიონში. გასაკვირველად დიდი ემოციები ხდება ადამიანების, ჩვენგან ჩასულ პოლიტიკოსებს, არა მარტო პოლიტიკოსებს, არამედ საზოგადოების წარმომადგენლებსაც. იქ არიან სპორტსმენები, მსახიობები და მეცნიერებიც, და რომლებიც ფაქტიურად ყოველი კარის გაღების პრინციპით დადიან მოსახლეობაში და აფრთხილებენ, რომ დღეს ხდება ესეთი მომენტი და შეიძლება შეხვდნენ ერთმანეთს უყალამო. და თუ არის ცნობილი დაახლოებით რამდენ ადამიანს ეხუდება დღეს ქართული ოცნება აქ ამ მოედანზე? ყველა ჩვენი წინასწარი გათვლებით დაახლოებით 20-25000-ზე მეტი ადამიანი უნდა მოვიდეს ამ მოედანზე. არა მარტო ამ მოედანზე, თქვენ ხედავთ იქით გამზირსაც, რომელიც
ხლიან ვრცელდება დაახლოებით 1 კილომეტრამდე და ჩვენ ვფიქრობთ რომ შეიძლება თავიდან ბოლომდე ეს არამარტო გამზირი, არამედ მოედანი, არამედ მთლიანად გამზირიც. დიდი მადლობა ბატონ გელა, ეს გოგელა გელა ხვედელიძე, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი. რაც შეეხება კოლონებს, სავარაუდოდ დღესაც იქნება კოლონებით მსვლელობა ჩოხატაურიდან და ასევე ლანჩხუთიდან და რამდენიმე კოლონას სათავეში ლიდერები ჩაუდგებიან და უკვე დაახლოებით ალბათ 4 საათიდან უკვე დაიწყებენ მსვლელობა საკოზურგეთის მიმართულებით. რაც შეეხება სცენარი, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით უცნობია. აქ რამდენიმე წუთში, ნუ და ცოტა ხანში მოვლენ ლიდერები და უფრო კონკრეტული ინფორმაციები უკვე მას შემდეგ გახდება ცნობილი. მადლობა ნოდარ მაყურებელს კი შევახსენებ რომ ოზურგეთთან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. განვაგრძობთ გამოშვებას. ოზურგეთის აქციაზე ჩასვლას ჩოხატაურიდანაც გეგმავენ. ჩოხატაურიდან პირდაპირ ეთერში დეტალებზე ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე ისაუბრებს. მირიან, მოგესალმები და თუ შეგიძლია რომ დეტალებზე გვესაუბრო, მირიან, ვინ წარუძღვება ჩოხატაურის კოლონას? მოგესალმებით თორნიკე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩოხატაურის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ახლა საკმაო ხალხმრავლობა, ბუნებრივია ჩვენ გამოვიყენეთ ეს შანსი და მოსახლეობას გავესაუბრეთ იმის შესახებ, თუ როგორ ხორციელდება ტრანსპორტის მოძრაობა დღეს ჩოხატაურში, მიმდებარე სოფლებში. აღსანიშნავია, რომ ყველა მათგანი მოსახლეობა, ვისაც კი ჩვენ გავესაუბრეთ, ამბობს, რომ მოძრაობა აბსოლუტურად შეუზღუდავად არის ჩაულებისამებრ, როგორც წინა დღეებში ხდებოდა. იგივე დაგვიდასტურეს ჩვენ ავტოსადგურის თანამშრომლებმა, ბუნებრივია გავესაუბრეთ მათაც და ეს ინფორმაცია ავტოსადგურის თანამშრომლებმა დაგვიდასტურეს. დღეს ჩოხატაურის ავტოსადგურში ყველა მიმართულებით ჩვეულებისამებრ მოძრაობა შეუზღუდავად არის. რაც შეეხება თორნიკე უკვე ხალხის მობილიზაცია ზოგადად აქციისთვის მზადებად, ჩვენთვის არის ცნობილი, რომ ჩოხატაურის რაიონიდან სამი კოლონა გამოიმართება უკვე ოზურგეთში, იქ სადაც აქცია გამოიმართება დღეს 6-ის ნახევრიდან, როგორც ვიცით, უკვე ეს კოლონები გამოიმართებიან უკვე ოზურგეთში, მაგრამ სად იქნება კონკრეტულად შეკრება, თუ კონკრეტულად ვინ წარუძღვება კოლონებს, ამის შესახებ ჩვენ აუცილებლად გავიგებთ. ჯერჯერობით აქაური ქართული ოცნების წარმომადგენლობაში გვითხრეს, რომ სწორედ ეს საკითხები წდება და მომდენო ჩართვებში ჩვენ უფრო დეტალურ ინფორმაციას ამის შესახებ აუცილებლად მოგაწვით. ჩვენ ვრჩებით ჯერჯერობით ჩოხატაურში. თორნიკე, მადლობა. მირიან, ჩოხატაურიდან სატელეფონოდ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა მირიან გორგოძე. ახლა კითხვის სხვა სიახლეები. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დღეს ოზურგეთში ქართული ოცნების აქციას დააკვირდებიან. ორგანიზაციები დაკვირვებას წინა საარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ფარგლებში განახორციელებენ, რაც პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ საჯარო შეხვედრების მიმდინარეობისა და შეკრებებისა და მანიფესტაციის უფლების განხორციელების მონიტორინგს გულისხმობს. საია და სამართლიანი არჩევნები იმედო ვნებენ რომ აქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება, სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია დღეს ჟენევაშიც გამართება. ქართველი ემიგრანტები კოალიციას სრულ მხარდაჭერას უცხადებენ. უცხოეთში მცხოვრები ქართველები მიმართვას არცელებენ და იმედოვნებენ რომ სამშობლოში დაბრუნდებიან და საკუთარ ქვეყანაში დასაქმდებიან. ქართველი ემიგრანტები ოზურგეთის აქციას სოლიდარობას უცხადებენ. ემიგრანტების აქცია კიდევ 4 ქვეყანაში გამართება. პირდაპირ ხმიანება ოზურგეთში გამართულ აქციას ჩვენ დაწესებულება მივიღეთ ქართული ოცნების მხარდამჭერმა ჯგუფმა, შვეიცარიაში მყოფმა, რომ ყოველ აქციას, რაც ჩატარდება საქართველოში, გამოვეხმაურეთ პარალელურად და ჩავაწეროთ აქ ეს აქციები. და რა თქმა უნდა, გამოვეხმაურებით აგრეთვე ყველა მოვლენას, ყველა მნიშვნელოვან მოვლენას, რაც საქართველოში მოხდება. კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის გლობალ ტივისთვის რეტრანსლირების არაპირდაპირ გზით აგრძელვის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ეხმაურება და საქართველოს მოსახლეობისთვის მედიის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის საფრთხეზე საუბრობს. როგორც კოალიციის განცხადებაშია ნათქვამი, გლობალ ტივის სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება სატელიტური ანტენების დემონტაჟის გარეშე ვერ შეძლებს. მათი განცხადებით სასამართლოს გადაწყვეტილება უკანონოა და უკან გადადგმული ნაბიჯია. კოალიცია მიიჩნევს, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები შეიცავს მომხმარებელთა უფლებების უპრეცედენტო დარღვევის, კერძო საკუთრების ხელყოფისა და მრავალფეროვან ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვის საფრთხეს. კოალიცია იწყებს ადვოკატირებას, რომ არსებული საფრთხე არ იქცეს რეალობა და საზოგადოებას ჰქონდეს საშუალება ისარგებლოს კონსტიტუციით გარანტირებული უფლებებით.
Kartuli Dasis lider Jondi Bagaturia acharashi turkuli zalebis gaaktiurebaze saubrobs da ambobs rom Batumshi boldros prostitutsiis faktebi gaxshirda. Bagaturias ganzkhadebit Aziidan chamoqavt mezavebi da Batumis gareobnebshi gaxsnil bordelebshi amushaoben. Kartuli Dasis shinagasakme da saministros orkvirian vadasazlebs rata Batumshi aghnishuli kapebarebi da sasumroebi drovlad dakhrun. Tsinaqmdeg shemtkhovashi ori kviris shemdeg parto mashtabian samokhalako aktsiebis chatarebas gegmavs. Tavari განხილვის საკითხი ეს არის ის საფრთხე რომელიც აჭარის მოსახლეობის და აჭარის მიმართ აღიმართა ეს არის პანტურკული ძალების გააქტიურება აჭარის ტერიტორიაზე და მათ შორის თურქეთშიც სადაც წინ ეწევა პროპაგანდას რომ აჭარა თითქოს არის თურქეთის ტერიტორია რომელიც ქართველებმა თურქებს ავართვით ბეჭდავენ ბუკლეტებს სახელმწიფოს ბროშურებს რუკებს ამის შესახებ ასე იგივე ჯგუფის მიერ არის ორგანიზებული საერთაშორისო ტრაფიკინგი, მათ მასიურად შემოყავთ შუა აზიიდან ახალგაზრდა გოგონები, რომელსაც იყენებენ პროსტიტუციისთვის. Მიხეილ სააკაშვილმა ზუგდიდის მშენებარე პარკი დაათვალიერა და ყოფილი ცენტრალური სტადიონის ტერიტორიაზე იუსტიციის სახლის მშენებლობა ჩაუყარა საფუძველი. პრეზიდენტის ზუგდიდში სოფლის მეურნეობის მინისტრ ზაზა გოროზიასთან და იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძესთან ერთად იმყოფებოდა. იუსტიციის სახლის სამშენებლო სამუშაოებს შეპესე ანაგი ასრულებს. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოებზე 30-მდე ადგილობრივია დასაქმებული. ზუგდიდის იუსტიციის სახლის მშენებლობა კომპანიამ ერთ წელიწადში უნდა დაასრულოს. ეს ერთმანეთს შემავსებელია ფოთი, ლაზიკის ზონა, ზუგდიდი, თავარი ხალხი აქ არის და უნდა გადავზოთ ტექნიკურად, რომ პლუს საწარმო უნდა შემოვიყვანოთ. ყველაზე უნდა სერიოზული პროექტი გავაკეთოთ, აქ თავარი არის წყალი ასევე ზუგდიდში. არტეზიული ჭები თუ რაღაცე წყალი უნდა გავაკეთოთ მუსიკალურად. ეს არის ახალი განვითარების მამოძრავებელი სხვადასხვა რაიონებში და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუგდიდში ვიწყებთ ამ პროექტს და 12 თვეში ფაქტობრივად დავასრულებთ ჩვენ უკვე იუსტიციის სახლის მშენებლობას, რაც იმას ნიშნავს რომ ერთი მხრივ მოქალაქეებს ეკნევათ მარტივი მომსახურება, ძალიან საინტერესო ახალგაზრდა პროექტებს დავიწყებთ. დმანისში თავისუფალი საქართველოს ოფისის პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციას პარტიის თავმჯდომარე კახა კუკავა და გენერალური მდივანი ალექსანდრე შალამბერიძე დაესწრნენ. კუკავამ პარტიის პრიორიტეტებზე და საარჩევნო გეგმებზე ისაუბრა. დმანისში თავისუფალი საქართველოს რაიონულ ორგანიზაციას მამუკა ჩხვიმიანი უხელმძღვანელებს. პარტია მომავალი კვირიდან ოფისების გახსნას სხვა რეგიონებში გეგმავს. აი ეს საქმიანობა და შტაბების გახსნა, იმიტომ რომ მოსახლეობა არის დღეს მონოპოლიაში. როგორც სახელმწიფო არხებიდან, ისე ოპოზიციური არხებიდან, როგორც სახელმწიფო პარტიებიდან, ისე ოპოზიციური პარტიებისგან, დღეს მოსახლეობა ისმის ერთი და იგივეს. რო ხსნა არის ნატოში, ხსნა არის ვაშინგტონში, რო ჰილარი კლინტონმა ესე იგი თუ არ დაგროვოს და არ გააკურთხა, არაფერი არ ეშველება ამ ქვეყანას, ჩვენ გვაქვს განსხვავებული ხედვა. ინვალიდთა ასოციაცია ვაკის პარკში დღეს საყოველთაო სოციალური სოლიდარობის ფორუმსა და აღლუმს გამართავს. მასში მონაწილეობას სოციალურად დაუცველი ყველა ფენის წარმომადგენლები მიიღებენ. აქციის ძირითადი მოთხოვნები პენსია დახმარება შემწეობებისა და ხელფასების აუცილებელ საპენსიო მინიმუმთან 300 ლართან გათანაბრება იქნება. ასევე ფორუმისა და აღლუმის მონაწილეები საქართველოს პარლამენტის ინვალიდთა უფლებების დაცვის შესახებ გაეროს 2006 წლის კონვენციის რატიფიცირების დაჩქარებისკენ მოუწოდებენ. გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განვაგრძობთ. არჩევნების მეორე დღე ეგვიპტეში მეორე ტურში ერთმანეთს ძმები მუსლიმანების კანდიდატი და ექს-პრეზიდენტის ჰოსნი მუბარაკის მთავრობის პრემიერ-მინისტრი უპირისპირდებიან. თილის 8 საათზე ქვეყანაში 10000-ზე მეტი საარჩევნო უბანი გაიხსნა. ეგვიპტეში 50 მილიონი ამომრჩეველია ხმის მიცემის დროს ძალადობის ასაცილებლად 150000 ჯარისკაცია მობილიზებული. ჩემი ფუნქცია საარჩევნო უბანზე მონიტორინგია, მაგრამ უბანი ბლოკირებულია. შეხვის საშუალება დასვის თანამშრომლებმა ამორჩევლებს უმიზეზოდ არ მისცეს. პოლიციელები და ჯარისკაცები ამ ინციდენტს გარედან უყურებდნენ, მაგრამ რეაქცია არ ჰქონიათ. საპარლამენტო არჩევნები მიმდინარეობს საბერძნეთშიც. ბოლო გამოკითხვებით თითქმის ერთნაირი მხარდაჭერა აქვთ ახალ დემოკრატებსა და რადიკალთა პარტია სირიზას. სირიზა გამარჯვების შემთხვევაში ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას არაპირებს, რასაც შეიძლება საბერძნეთის ევროზონიდან გასვლა მოხვეს. ახალი დემოკრატები კი პირობას დებენ, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საბერძნეთი ევროზონაში დარჩება. პოლიტიკური ტემპერატურის მატების გარდა საბერძნეთს ძლიერი სიცხე აწუხებს. ქვეყნის ზოგიერთ ნაწილში ტემპერატურამ 38 გრადუსს მიაღწია. სიცხის გამო ათენის შემოგარენში ხანძრის რამდენიმე კერა დაფიქსირდა. დედაქალაქის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში სახლები იწვის ხანძრის ჩაქრობას. 4 თვინფრინავითა და ვერტმფრენით ცდილობენ. სტიქიის ზონაში 100-ზე მეტი მეხანძრია მობილიზებული.
მოულოდნელად უზარმაზარი კვამლი დავინახე, რომელიც მთიდან ამოდიოდა. შემდეგ გამოჩნდა ცეცხლის ალი, ხანძარი სწრაფად ვრცელდება და არც კი ვიცი რა მოხდება. ცეცხლი ჩვენ სახლებთან ახლოს არის. ცეცხლი უკვე სახლებს ეკიდება ჩვენს რაიონში, გასაფრთხილებლად არავინ გამოჩენილა ჩვენ ინფორმაცია და ინსტრუქცია გვჭირდება თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. უბედური შემთხვევების გამო კანადაში ბრიტანული ჯგუფის Radiohead-ის კონცერტი ჩაიშალა. ტორონტოში სცენის ჩამონგრევას ერთი ადამიანი მსხვერპლა დაშავებულია სამი. შემთხვევის დროს ჯგუფის წევრები სცენაზე არ იმყოფებოდნენ. მომხდართან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება. დალაი ლამას უცნაურმა საქციელმა პუბლიკა გაამხიარულა. ტიბეტის სულიერი ლიდერი ცნობილმა ბრიტანელმა კომიკოსმა მანჩესტერში გამართულ შოუზე მიიწვია. სცენაზე რასელ ბრენდის სიტყვით გამოსვლისას მოულოდნელად დალაი ლამა მასწერებში მოქაჩა, რასაც დარბაზში სიცილი მოხვა. დალაი ლამა დიდ ბრიტანეთის სხვადასხვა ქალაქებში ვიზიტს აგრძელებს. ტიბეტის სულიერი ლიდერი გაერთიანებული სამეფოს პარლამენტის წევრებსაც შეხვდება. დაკვლავ საქართველო ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვის დღე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს დილიდან მოხალისეები შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანს სხვა მაღლა კითხულობენ. ღონისძიება წელს უკვე მეათედ იმართება. დაარსების დღიდან სხვადასხვა წლებში ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა ბათუმში, თბილისში, სენაკსა და თამარაშენში გაიმართა. დიდი მწერლების ნაწარმოებებს კითხულობენ მთელ მსოფლიოში. ასე კითხულობენ ესპანეთში სერვანტეს, რომში დანტე ალიგიერ, საფრანგეთში მარსელ პრუს და ჰიუგოს. და ჩვენ 10 წლის წინ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ჩვენი სულიერი კულტურის, ჩვენი სიტყვიერი კულტურის ყველაზე უფრო გამორჩეული ძეგლის ვეფხისტყაოსნის წაკითხვა დაგვეწყო. დღეს არის შესანიშნავი დღე, ეს ფიქრობ, რომ არის ნამდვილი ზეიმი, და ბევრი ქართველი იკრიბება ერთად და კითხულობს ვეფხისტყაოსანს. ეს არის წიგნი, რომელიც მიმართ ინტერესი საქართველოში არასოდეს არ განმდება. და მიმაჩნია, რომ ეს არის დღე, რომელიც ჩვენ ერთმანეთს უნდა მივულოცოთ, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილი ბედნიერება. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით, ზუსტად 3 საათზე დავბრუნდებით დროებით.